Have come to this presentation because this day built our country and we are in for a country, independent country. ძალიან მოხარული ვარ, რომ დღეს იუსტიციის სამინისტროს არქივში გამართა ესეთი მნიშვნელოვანი პროექტის პრეზენტაცია ქართველი დიპლომატის სასიკადულო მამულიშვილის ერთა ლიგაში პირველი და უკანასკნელი ქართველი წარმომადგენელის ელჩის ხალიტონ ჩავიშვილის არქივი არის თბილისში და ეს არის ნამდვილად მნიშვნელოვანი საგანძური, რომელიც დღეს ჩვენმა საზოგადოებამ, მკვლევარებმა მიიღო, რამე თუ ეს არქივი ასახავს დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიის ფურცებს, ასახავს იმ ძალისხმევას, რაც პირადად ბატონმა შავიშვილმა მოახმარა თავისი მისიის განხორციელებას ევროპაში და ასახავს ასევე იმ ძალიან მნიშვნელოვან ინფორმაციას, რომელიც ჩვენ საშუალებას მოგცემს მკვლევარებს, დიპლომატებს სამომავლოდ უკეთ გავიცნოთ და შევიცნოთ ჩვენი დიპლომატის ისტორია და ზოგადად დამოუკიდებელი საქართველოს ისტორია. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს პროექტი ჩაითვალა ერთ-ერთ წარმატებულ პროექტად ჩვენი თანამშრომლობისა გაეროს ჟენევის ოფისთან. დიდი მადლობა მინდა უთხრა ყველას, რომელიც ჩაერთო ამ წარმატებაში და ასევე მინდა აღვნიშნო, რომ დღეს ქართველი დიპლომატებისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ასევე წყარო თავისი საქმიანობის და ინსპირაცია საქმიანობის უფრო წარმატებული გაგრძელებისთვის.